მოგესალმებით. დღეს პარასკევია და ტელეკომპანია თრიალეთის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ток-შოუ მთავარ თემას გიორგი განძრიშვილთან. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარია საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე. მოგესალმებით გალბატონ თამარ, დიდ მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში სტუმრობისათვის. გალბატონ თამარ, მე მინდა საუბარი თქვენთან დავიწყო პირველ რიგში ახალ სქემასთან დაკავშირებით, რომელიც გულისხმობს მასწავლებლის კონკრეტულ კარიერულ განვითარებას. რა გულისხმობს სქემაში და რას ელოდებით, რას მეუბნებით სასიკეთო მასწავლებლებს? ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება არის და ნამდვილად არის რეფორმის ერთ-ერთი დიდი ნაწილი, რომ ჩვენ ვიცით, რომ სასკოლო განათლება მეტწილად დამოკიდებული არის პედაგოგზე. ჩვენ ვიცით, რომ არსებობდა რაღაც გარკვეული მიდგომები პედაგოგის, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლებისათვის, მაგრამ სისტემური მიდგომა ნამდვილად არის საჭირო იმისთვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ გავზომოთ მოსალოდნელი შედეგები და ვიცოდეთ, როდის რა მიზანს და რა შედეგს მივაღწევთ. აქედან გამომდინარე, სქემა სწორედ ამას ემსახურება. ეს არ არის რაღაც ერთჯერადი ინტერვენცია. სქემა გულისხმობს, როგორც მასწავლებლის პროფესიაში შესვლას, უმაღლესი განათლების კომპონენტიდან დაწყებული ალტერნატიულ გზებს პროფესიაში შესვლის, შესვლის შემდეგ უკვე კარიერული განვითარების სხვადასხვა ალტერნატიული გზები არის და რა თქმა უნდა, რაც აქამდე ძალიან გვაკლდა, ეს არის შეფასების კომპონენტის დანერგვა, რომელიც ყოველთვის წამყვანია ხოლმე ჩვენ სხვა ქვეყნების მაგალითებსაც თუ გადავხედავთ. შეფასება არის სწორედ ის კომპონენტი, რომლის შედეგების მიხედვითაც შემდეგ უკვე იგეგმება მომდევნო აქტივობები და სამოქმედო გეგმები. ამიტომ ეს კომპონენტი არის გასაძლიერებელი და სქემაში ამას ექცევა ძალიან დიდი ყურადღება. რა შეეხება სახელმწიფო პოლიტიკას, რა თქმა უნდა, ეს თუ არ იქნება სქემაზე მიბმული და არ გაჩნდება გარკვეული мотиваცია, ნამდვილად გაუჭირდება პედაგოგს, რომ ჯერ ისედაც ძალიან დიდი ენთუზიაზმით მუშაობს ხე ჩვენი პედაგოგები. ჩვენ ვიცით, რომ მათი ანაზღაურება საქართველოში არსებულ საშუალო ანაზღაურებასთან ვერ მოდის, ასე ვთქვათ, კონკურენციაში. მიზანი არის სწორედ ეს, რომ გაჩნდეს мотиваცია ხელფასი დაახლოვდეს საქართველოში არსებულ საშუალო ხელფასთან, რომელიც არის დაახლოებით 800-900 ლარი. მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სქემის ფარგლებში და რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ეტაპად განსაზღვრული რაც გვაქვს სახელფასო ზრდა, ჩვენ ცოტა უფრო მეც მივიღებთ, ვიდრე საქართველოში არსებული, ასე ვთქვათ, საშუალო ანაზღაურება. ხელფასი თქვენ იცით, რომ დამოკიდებული არის რამდენიმე პარამეტრზე, მიცი დაანგარიშება, ეს არის სტაჟის კოეფიციენტი, ეს არის განათლების კოეფიციენტი, დამატებითი საათები და ასე შემდეგ. ორი კრიტერიუმია, ამაზე არ დავიწყებ საუბარს. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა. 2016 წლის, უფრო სწორედ 2015 წლის სექტემბერში ჩვენ აპირებთ, რომ გავზარდოთ საბაზო ხელფასი. საბაზო ხელფასი ზრდა, რომელიც დაგეგმილია პირველ ეტაპზე 17%-ით და ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ 2013 წლის დასაწყისში ჩვენ დაახლოებით 25%-ით, მინიმუმ 25%-ით გავზარდეთ უკვე მასეული საბაზო ხელფასი. ეს რა თქმა უნდა იწვევს საშუალო ხელფასის ზრდასაც, საიდანაც იწყება ათვლა. ასევე ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს უკვე სხვადასხვა კარიერულ საფეხურებზე ის დანამატები, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ мотиваციას გააჩენს მასწავლებლისთვის. მაგალითად, სერტიფიცირებული მასწავლებელი რო ავიღოთ ჩვენ, რომელსაც მოვისაზრებთ ახლა მეორე კარიერულ საფეხურზე, თუ აქამდე მას ჰქონდა 75 ლარიანი დანამატი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ მინიმალური უნდა იყოს 130 ლარიანი განსხვავება. შესაბამისად, ზედა საფეხურებზეც ეს მზარდია. იგი 130 ლარიანი განსხვავება, მაგალითად, 2016 წლის აპრილში განსახორციელებელი ზრდის საფუძველზე იქნება უკვე 250 ლარი. შესაბამისად, ეს მზარდია მიიწევს და 2017 წლისთვის ამიტომ ვამბობთ იმ კატეგორიების გათვალისწინებით, იმ სტაჟის განათლების კოეფიციენტებით გათვალისწინებით, ყველაზე დიდ კონტინგენტ მასწავლებლებისა საშუალოდ ექნება ნამდვილად 800-900 ლარი ხელფასი. ამიტომ ჩვენ გვეყოლება ცოტა უფრო ნაკლებ ხელფასიანი, უფრო მეტი მასწავლებელი გათანაბრებული საშუალო ხელფასთან და იქნება გარკვეული კატეგორია მასწავლებლების, რომელიც იქნება 1000-1500 დაახლოებით, აი ესეთ რანჟირებულ კატეგორიებში რომ წარმოვიდგინოთ. თუმცა მე ისე მინდა კითხვა დავსვამ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, ხშირად გვესმის თუნდაც წინახალისობის მხრიდან ვარაფერი გაკეთებული და ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუში თუ არ ვთქვი ყოფილმა პრეზიდენტმა სააგაშვილმა ახსენა კიდე თუ ჩემ დროს პრომედი სკოლა აშენდა და გარემონდა ვიდრე ერთ. თუ გაქვთ ინფორმაცია ბოლო ორი წლის განმავლობაში ახალი ხელისუფლების პირობებში რამდენი სკოლა არის აშენებული, არის გარემონტებული და ზოგადად ინფრასტრუქტურის პრობლემა რა წინ გადაგვინდა ბიჯეტი? ну висуробди, რომ ის რაც თქვა ყოფილმა პრეზიდენტმა, ნამდვილად მართალი ყოფილიყო სხვა შემთხვევაში, უფრო სწორედ ამ შემთხვევაში ნამდვილად გაგვიადვილდებოდა მუშაობა, მაგრამ ეს ინფრასტრუქტურული მდგომარეობა, რომელიც ჩვენ რეალურად დაგხვდა, ეს არის ძალიან ბევრი წლის მანძილზე დაგროვილი პრობლემის შედეგი. ეს არის, რასაც ქვია,
თითქმის განადგურებული ჩამოშლილი ინფრასტრუქტურა. ის რაც კეთდებოდა ბოლო წლების განმავლობაში, სანამ ხელისუფლება შეიცვლებოდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეტწილად იყო უფრო პირზე გათვლილი და სკოლაში ინფრასტრუქტურის მხრივ ინტერვენციებიც ამით შემოიფარგლებოდა, ნუ იყო ძირითადად ეს. ფასადების შეღება, ძალიან იშვიათ შემთხვევაში ფუნდამენტური შეკეთებები, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ დავიწყეთ მუშაობა იქეთ, რომ დავიწყოთ ფუნდამენტური შეკეთებები იმისათვის, რომ ის რაც არის არ ჩამოიშალოს და რა თქმა უნდა იქ სადაც კრიტიკული მდგომარეობა ახალი ინფრასტრუქტურაც უნდა გაჩნდეს. დღეისათვის ჩვენ თითქმის 18 ახალი სკოლის მშენებლობა უკვე სწორედ 2013 წელს დავიწყეთ და მიმდინარეობს დაახლოებით 18 ახალი სკოლის მშენებლობა. შეკეთებას რაც შეეხება იყო გარკვეული პრიორიტეტი ჩამოყალიბებული. ხუთწლიანი გეგმა, მაგალითად, რომელიც გულისხმობს, რომ სასკოლო ინფრასტრუქტურის შეკეთებას, ფუნდამენტურ შეკეთებას, ეს არის საძირკველი, სველი წერტილები, კარფანჯარა, სახურავი, ანუ ყველა ის სამუშაო, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ შიგნით საგაკვეთილო პროცესი არ შეფერხდეს. რა თქმა უნდა, ეს არის უფრო ხარჯიანი შეკეთება, არის უფრო შრომატევადი და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ სამშენებლოდ გვაქვს ხოლმე ძალიან ცირე მოკლე სეზონი, ასე ვთქვათ, არდადეგები, როდესაც გვაქვს საზაფხულო. ძალიან ინტენსიურად მიდის იმ სოფლებში, სადაც გაჩნდა უკვე და მივიდა გაზი, ყველგან ვაკეთებთ გადმოპას, გადაგვყავს, ვამონტაჟებთ ამ ქვაბს და შესაბამის სისტემას, რომ სკოლები იყოს გამთბარი. ახალ სკოლის მშენებლობები ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა კიდევ ერთი კომპონენტი დაიწყება მილენიუმის კორპორაციის მიერ დაფინანსების ფარგლებში. ეს არის დაახლოებით 100 სკოლამდე სრული რეაბილიტაცია კიდევ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. შესაბამისად, იმ 1000 სკოლის რეაბილიტაცია, რაც გავაკეთეთ, დაახლოებით 18 ახალი სკოლის მშენებლობა, კიდევ ეს მოსალოდნელი 100 სკოლის სრული რეაბილიტაცია გამოეჯანსაღებს ნამდვილად პრობლემას, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ერთ-ერთი ძირითადი და ფუნდამენტური პრობლემა დღეს ნამდვილად დაკავშირებული არის სასკოლო ინფრასტრუქტურასთან. თუ არის ისეთი რეგიონები, სადაც ჯერ კიდევ არის სკოლის პრობლემა, თორსტები არის რამდენიმე ზოგიერთი სოფელი ხა კონკრეტულ დასახელებას არც თქვით, მაგრამ თუ გქვით ინფორმაცია სკოლის შემოგვიარეს. მე გეტყვით, რა თქმა უნდა. ზუსტად ვიცით, ეს გვაქვს აღრიცხული, ამისი ანალიზი ჩატარდა და ამ გეგმის მიხედვით მოქმედებთ. საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 80 სკოლაა, რომელიც საჭიროებს თავიდან აშენებას. დაახლოებით 500 სკოლაა, რომელიც შიდა სარემონტო სამუშაობით იქნება იდეალურ მდგომარეობაში. დანარჩენი სკოლები სამწუხაროდ იყო ფუნდამენტურად სარეაბილიტაციო და ეს 1000 სკოლა, რომელიც მე ვახსენე, სწორედ აი ამ კუთხით და ასე მიმდინარეობს. ნამდვილად არის დღეს რაიონები, განსაკუთრებით სოფლები, მაღალთიანი რაიონები, სადაც სკოლის სერიოზული პრობლემები არის, მაგრამ როგორც კი ეს პრობლემები იჭრება, იმდენად ეფექტურია წარმოდგენა, ნამდვილად ბევრს არ ექნება ამის შესახებ. მაგალითად წიფნარში, გურიაში არის საკმაოდ დიდი სოფელი, რომელიც ნელ-ნელა დაიცალა იმის გამო, რომ იქ არის ლაბორატორია, ამბულატორია არ იყო, სკოლა არ იყო და ასე შემდეგ. სკოლის მშენებლობა რო დავიწყეთ, ოთხმა ოჯახმა თავიდან იყიდა იქ სამოსახლო და გადმოვიდნენ. დაიწყო შევსება ამ სოფელმა და დღეისათვის იქ ბავშვების რაოდენობა და ძალიან კარგი, რომ ზედმეტობით გავთვალეთ, ასე ვთქვათ, შენობა, როდესაც ავაშენეთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს შენობა მთლიანად დათვისებული იქნება მოსწავლეების მიერ. ამას აქვს ძალიან დიდი ეფექტი. ამიტომ არის, რომ აქცენტი გვაქვს რაიონებზე, სოფლებზე და განსაკუთრებით მაღალთიან სოფლებზე. ჩვენ ხო გვინდა, რომ მცირე კონტინგენტიანი სკოლები შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ეს რეალურად ერთადერთი საშუალება არის, რომ შეინარჩუნო თვითონ ის სოფელი და იქ მცხოვრები მოსახლეობა. შეიძლება ესეც სოფლებს აქვს პრობლემა ტრანსპორტის და გადაადგილების. თუ არის გათვალისწინებული იგივე, თუმცა სასკოლო ავტობუსები, ან რამე ტრანსპორტი ის მოსწავლეები ისარგებლებენ. განსაკუთრებით ზამთრის პირობებში არის ეს. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა და ამის შედეგი იყო ის, რომ დაახლოებით 5 თვე და ეს არის სემესტრი ლამის მთლიანი. იყო ჩავარდნა, დასწრება იყო ზოგადად საქართველოს მასშტაბით სკოლაში შემცირებული და დასული დაახლოებით აი ამ სეზონისთვის 60%-ამდე. ეს არის კატასტროფა. მე გვაქვს პრეტენზია, რატომ არ გვაქვს კვლევაში კარგი შედეგი? როგორ უნდა იყოს შედეგი, როდესაც ელემენტარულად ბავშვი არ ესწრება საგაკვეთილო პროცესს? ამიტომ ეს სასკოლო ავტობუსების პროგრამა იყო, რასაც ჰქვია მისწრება აი ამ პრობლემის მოსაგვარებლად. დღეს დაახლოებით 1500 სკოლას ვემსახურებით, 53000 მოსწავლეს ვემსახურებით ტრანსპორტით.
ანუ იქ სადაც ტრანსპორტის პრობლემა იყო და სადაც არის საავტომობილო გზა და ეს არ არის ავტობუსით ან მიკროავტობუსით მისასვლელი გზა, შესაძლებელია გზა დაზიანებული იყოს და მცირე რაოდენობა მოსწავლეების იყოს, აქ მსუბუქი ავტომობილებიც კი არის ჩართული და ბავშვები მაქსიმალურად გადაგვყოს ასე ვთქვათ ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე. დღეს დასწრება გვაქვს დაახლოებით 97%. მე მგონი ეს ძალიან კარგი შედეგია. თუმცა არის რაღაც სოფლები დარჩენილი, სადაც ფიზიკურად საავტომობილო გზა არ არის და ეს არის სვანეთშიც გვაქვს ასეთი ადგილები, სადაც გარეკლასები არის მაგალითად გახსნილი და ბავშვები დროებით ძირითად სკოლაში არ დადიან, მაგრამ სხვა ინფრასტრუქტურაში დადიან, რომელიც ახლოს არის მათ საცხოვრებელ, ასე ვთქვათ, ტერიტორიასთან. მოკლედ, რამდენიმე ოფცია არის, რასაც ვიყენებთ იმისთვის, რომ არ ჩავარდეს და არ შეფერხდეს საგაკვეთილო პროცესი. რატომ ასე სკოლასთან დაკავშირებით დაგიცოთ ერთი კითხვა. ალბათ ყველასათვის არის ეს დღემდე გადაუჭირდა პრობლემა რეპეტიტორებთან დაკავშირებით. მაინტერესებს თქვენ როგორც განათლების მინისტრი, აქ არ გვინდა ჩვენ არც ოფიციალური მონაცემები არ, უბრალოდ კითხვა თქვენი შეფასება მაინტერესებს. რის ბრალია რომ ბავშვები ისევ რეპეტიტორებთან ემზადებიან აბიტურიენტებს გულისხმობ და ეს არის სკოლის პრობლემა თუ ჯერჯერობით მონიტორობის პრობლემა რომ რეპეტიტორებს. ძალიან ბევრი ფაქტორია, იცით რა არის, მართლა რაღაცა ჩვენი კულტურის განუყოფელი ნაწილი იყო და ჩვენი ცხოვრების, რომ მეც მახსოვს, მეც ვიყავი მოსწავლე და ჯერ კიდევ მაშინ კარგად ღვიოდა ეს რეპეტიტორობის ინსტიტუტი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, გამოწვეული არის სწავლის დონის, სწავლის დაბალი დონიდან გამომდინარე, რომელიც დღეს საშუალო სკოლაში გვაქვს, მაგრამ ეს ნამდვილად სწორდება დღეს. სწორდება ისეთი ელემენტარული არ არის, მასშტაბური პროექტები არის, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის პროექტი, რა თქმა უნდა, სახელმძღვანელობის ბავშვებს საგანმანათლებლო რესურსი არ ჰქონდათ. ფუფუნება იყო, მე გეტყვით, დაახლოებით მოსწავლების 40%-ისთვის და ეს არ არის პატარა რაოდენობა, 9 მილიონზე მეტი მოსწავლე ყოფს. ქსერო ასლები წარმოადგენდა მათ საგანმანათლებლო რესურსს. ხშირ შემთხვევაში ესეც არ იყო ხელმისაწვდომი. აღარ ვსაუბრობთ იმ რბეულებზე, რომელშიც ბავშვმა უნდა იმუშაოს. აი, იყო ეს რამდენიმე პროგრამა, რაც თავარია ჩვენ დავიწყეთ 2013 წელს ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის მონიტორინგი. საიდანაც უკვე დაიწყო პროცესის კონტროლი, ხარვეზების აღმოჩენა, ხარვეზების აღმოფხვრა საგვეკვეთილო პროცესში. მე ვფიქრობ, რომ ის საერთაშორისო შეფასებები, რომლებიც ეხლა ფინანსდება მილენიუმის კორპორაციის ფარგლებში და მიმდინარეობს და თებერვლის ბოლოს მე მექნება უკვე პირველად შედეგები, მე გარკვეულ ცვლილებას აქ ველოდები. ეს ნამდვილად იქნება იმის მაჩვენებელი, რომ სწორი გზით მედივართ. თანაც იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი დონორის მიერ შემოთავაზებული და ეს მილენიუმის კორპორაციის ერთ-ერთია, მაგრამ ამის გარდა მიმდინარეები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არ იყო საჭიროებებზე მორგებული და არ ხორციელდებოდა ეფექტურად, ესენი ჩვენ შევცვალეთ მასთან მუშაობით. გავანაწილეთ ისე, რომ გადაფარვა არ ყოფილიყო, მიუჩინეთ ადგილი იქ, სადაც საჭიროება იყო, მოდიფიცირება გაუკეთეთ მასწავლებლების გადასამზადებელ პროგრამებს. ანუ ეს მიდგომა, ყოველმხრივი მიდგომა ნამდვილად ნიშანია იმისა, რომ რაღაც შედეგი უნდა მივიღოთ. თუმცა ძალიან საგულისხმოა მართლა საერთაშორისო შეფასებაში ახლა ახალში რა შედეგები დაიდება. სკოლებთან დაკავშირებით მინდა კიდევ ერთ კითხვა და უსა ინკლუზიური განათლებასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. მნიშვნელოვანი არის დღევანდელ ჩვენ ქვეყანაში. რას თავაზობს განათლების სამინისტრო ამ კატეგორიის ადამიანებს? მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი შედეგია, რომელსაც აქამდე ჩვენ მივახციეთ, რომ მშობლებმა დაიწყეს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების მოყვანა სკოლაში. მე არ ვიცი, ეს მართლა არის რაღაც გარკვეული გარღვევა აი ამ ჩაკეტილი სივრცის, რომელიც აქამდე ჰქონდა. 2013 წელი, 2014 წელი აქ ფიქსირდება სულ უფრო და უფრო მზარდი რაოდენობა ასეთი ბავშვებისა. ეს არის იმიტომ, რომ გაჩნდა ინტეგრირებული კლასები, გაჩნდა შესაბამისი საგანმანათლებლო რესურსები. სპეციალური პედაგოგები სკოლაში, რომელიც აქამდე არ იყო, რომელიც მზადდება მასწავლებელთა სახლის ფარგლებში. ეს არის ფსიქოლოგიური ცენტრები, მათი მომსახურება და ძალიან ბევრი პროგრამა კიდევ, როგორც ჩვენს მიერ შეთავაზებული, ასევე დონორების მიერ დაფინანსებული, რომელიც კონკრეტულად ამ მიზანს ემსახურება. დღეს გვაქვს მზარდი რაოდენობა, ნამდვილად არის ადგილები, სადაც სპეციალური ტრანსპორტიც გვაქვს დანიშნული იმისათვის, რომ გადაადგილება, ვისაც უჭირს, მათ შეუწყოთ ხელი. და რაც თავარია, პროფესიულ განათლებაში წამოვიდნენ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტები.
მაგალითად თუ 40 დახვით 45 კვა 2013 წელს კიდევ 115 მოსწავლეს სტუდენტი მივიღეთ პროფესიულ სასწავლებელში, მათ ჩვენ თავაზობთ განსხვავებულ მიღების წეს, შეფასების წეს, ინდივიდუალურ სასწავლო გეგმას და სპეციალური პედაგოგი, დამხმარე პედაგოგი, ანუ პედაგოგთა ჯგუფი ეხმარება მათ პროგრამის დაცლებაში. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია. Проблема დღესდღეობით არის კიდევ და კიდევ დაკავშირებული ინფრასტრუქტურასაც, რომელიც ეტაპობრივად გვარდება იმისათვის, რომ გარემო იყოს ადაპტირებული. Профессор Сасовებსაც შევხეთ, მე ამასთან დაკავშირებს მე დამისვა კითხვა. ბოლო პერიოდში არის საკმაოდ დატვირთულია ეს პროფესორ სასწავლებლები. მე მქონია შეხება სანამ დაფინანსების შედეგია ეს. ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციიდან მქონდა ამ შეხებაც და საკმაოდ რთულად, იმიტომ რომ ძლივს ჩავსვით რამდენიმე ადამიანი ამ პრობლემაში. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეუწყობს ეს ადამიანების გადამზადებას ხელს? ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უმუშევრობის დაძლევის ყველაზე ასე ვთქვათ, ქმედითი იარაღი არის პროფესიული განათლება, იმიტომ რომ პროფესიული განათლება ხელს უწყობს არა მხოლოდ დასაქმებას, არამედ თვითდასაქმების დაძლევასაც. ახლა აგრარულ მიმართულებებს თუ ავიღებთ, ეგ არის პრინციპში გადაწყვეტა იმ პრობლემის, რომლებიც არის სოფლებში, რაიონებში, იქ სადაც სამუშაო არის ამ კუთხით. მაგრამ არ არის საწარმო, სამაგერო თვითდასაქმების ძალიან კარგი საშუალება. სახელმწიფომ სრულად დაიწყო 2013 წელს პროფესიული განათლების დაფინანსება. წელს ჩვენ დავამატეთ კიდევ მომიჯნავე პროგრამების დაფინანსებაც, რაც ჩავთვალეთ, რომ აუცილებელია, იმიტომ რომ ის ვინცაც უნდა სწავლის გაგრძელება და უნდა უფრო მეტი კვალიფიკაცია უნდა მიეცეთ მათ საშუალება ამის, იმიტომ რომ შრომის ბაზაზე მოთხოვნა მუდმივად ცვალებადია და ძალიან რთულია უპასუხო ამას რომელიმე ერთი ვიწრო სპეციალობით. აქედან გამომდინარე, ნამდვილად წამოვიდა საკმაოდ დიდი ნაკადი პროფესიული განათლებისთვის და ეხლა ჩვენ მუშაობთ ძალიან ინტენსიურად ხარისხზე. ახალი მეთოდოლოგიით, სადაც ჩართული არიან დამსაქმებლები, ეს არის დაკუ მეთოდოლოგია, ევროკავშირთან ერთად ვამუშავებთ სტანდარტების შესაბამისად უკვე პროგრამებს, მოდულები გარკვეული რაოდენობა მომზადებულია და ჩვენ დავიწყეთ უკვე ამ მოდულების სისტემაში ჩაშვება. ნელ-ნელა გადავდივართ იმ დუალურ სისტემაზე და დამსაქმებლის და საწარმოების ჩართვაში, განათლებაში, პროფესიულ განათლებაში, როგორიც არის მაგალითად გერმანიაში. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ საბოლოოდ ჩვენ გერმანულ მოდელს მივიღებთ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ასე არ არის მოწყობილი, მაგრამ მე ვფიქრობ პროფესიული ასე ვთქვათ განათლების განვითარებისთვის ის მიდგომები, რომელიც შევიმუშავეთ, იქნება ძალიან ეფექტური. ფაქტობრივად იმ კითხვაზე პასუხის გაეცით, რაც უნდა დამისვა, თუმცა მაინც დავსვა ამ კითხვას. ანუ თქვენ გარდა იმისა, ერთია და ამ დაამთავროს პროფესიულ სასწავლებელი და მიიღოს ახალი პროფესია და მეორე დაიწყოს მუშაობა. თქვენ სამინისტროს თუ ხართ იმას ჩართული, რომ რაღაცაში დაეხმაროთ ამ ადამიანებს და შემდეგ სამსახურიდან და მუშაობა დაიწყოთ? რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი დახმარება უშუალოდ დასაქმების პროცესში მასშტაბური ვერ იქნება, თუმცა ძალიან ბევრი ხელშეკრულება გაფორმდა დამსაქმებლებთან, რომელსაც მიყავთ პრაქტიკაზე, საწარმოო პრაქტიკაზე სტუდენტები და შემდეგ ტოვებენ და ასე ვთქვათ თავაზობენ სამუშაოს. მაგრამ ჩვენი ძირითადი დახმარება და მიდგომა სწორედ იმაში გამოიხატება, რომ ჩვენ ვცდილობთ მოამზადოთ ისეთი კადრი, როგორიც დამსაქმებელს სჭირდება. თქვენ თუ კვლევებს ჩახედავთ, მაგალითად სოფლიო ბანკის კვლევები იგივე, იქ ფიქსირდება ძალიან დიდი შეუსაბამობა მოთხოვნილ უნარებსა და არსებულ უნარებს შორის, რომელსაც ფლობს ესა თუ ის სტუდენტი. შესაბამისად, ის მეთოდოლოგია, რომელიც მე ვახსენე, დაკუ მეთოდოლოგია და ამის მიხედვით სტანდარტების მომზადება, გულისხმობს თავიდანვე დამსაქმებლის ჩართვას. ანუ ის კარნახობს შენ როგორი კადრი უნდა მოამზადო, ის კარნახობს შენ როგორი უნდა იყოს პრობლემა, ის გეუბნება შენ პროგრამის განხორციელებაში რა არის მისი ნაწილი, სად ერთვება და რას გაძლევს ეს საბოლოოდ. ამიტომ მასშტაბური მიდგომა ამითი განისაზღვრება ჩვენ. ასევე მინდა სტუდენტებსაც და მოღესასებებსაც შევეხო. ძირითადი პრობლემა სტუდენტებში, ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა არის იგივე სტატუს შეჩერებული სტუდენტები, რომელსაც გადასახადის გადაოქტომბრის გამო აქვს ბევრ სტატუს შეჩერებული და მათ შორის არიან ისეთი სტუდენტები, რომელიც საკმაოდ მაღალი აკადემიური მოსწავლეების არიან, თუმცა იქიდან გამომდინარე მათ ოჯახებს არ აქვს ამის საშუალება, აქვს სტატუს შეჩერებული. რა გამოსავალი შეიძლება მოიძებნოს სამინისტროს სტუდენტებს და აკადემიებს? ეჩით რა შეასაქმე, აი ეს კამპანია, რომელიც ააგორეს ამ სტატუს შეჩერებულებთან დაკავშირებით, როგორც ჩანს თქვენს მოხდით იმ ასე ვთქვათ ინფორმაციის ქარცეცხლში. დღეისათვის მდგომარეობა საქართველოში არის შემდეგნაირი. სტუდენტების 45% დღეს იღებს სახელმწიფოსგან დაფინანსებას. სრულც
და ნაწილობრივს. ასევე არის კიდევ დამატებით პროგრამები, რომლის ფარგლებში სტუდენტებს ხელი მიუწვდება დაფინანსებისათვის. ასეთი მაჩვენებელი, თქვენ რომ ნახოთ იგივე ევროპის თუ ამერიკის ქვეყნებში, არ ვაპარაკობ გერმანიაში, სადაც უფასო არის უმაღლესი განათლება. ძალიან გაგიჭირდებათ ასეთი მაგალითის ნახვა. დღეისათვის სტუდენტი და მაღალი აკადემიური მოსწრების სტუდენტს არავინ არ უშვებს სახლში. უნივერსიტეტები ამ კუთხით ძალიან ინტენსიურად მუშაობენ ჩვენთან. შესაბამისად, არასწორია იმის თქმა, რომ დღეს არის ეს პრობლემა. ჩვენ რო დღეს ამის აღრიცხვა დავიწყეთ, იმიტომ დავინახეთ ეს სურათი. შესაბამისად, ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ შევადაროთ წინა მონაცემებს. როდესაც ორჯერ გაიზარდა სტუდენტის დაფინანსება, როდესაც 21 უფასო მიმართულება გაქვს, როდესაც სოციალური პროგრამები ორჯერ გაიზარდა, როგორ შეიძლება, რომ დღეს დამდგარიყო ეს პრობლემა? დღეს ეს პრობლემა გვარდება, სწორედაც მეტი დაფინანსების გაშვებით სტუდენტებში. ეს არის ის პრობლემა, რომელიც დაგროვდა წინა წლებში. თვითონ სისტემა, ეს სტატუსის შეჩერების იმდენად არაეფექტური და არასწორი გამოდგა, რომ ეს იყო ძალიან დიდი სიგნალი იმისათვის, რომ საერთოდ არ აღერიცხათ ეს ინფორმაცია არანაირ ბაზაში. მინის ბაზის რესტრუქტურიზაციაც, ის რაც ჩვენ დავპირდით სტუდენტებს, ჩვენ არ ვმალავთ არანაირ ინფორმაციას, მაგრამ ამ კუთხით ნამდვილად გვაქვს სწორედ გადადგმული ნაბიჯები და ძალიან გულდასაწყვეტი იყო რამდენიმე სიუჟეტი და განსაკუთრებით გადაცემა, რომელშიც მე მოვხვდი იმედის ეთერში, სადაც მე ნახე სიუჟეტები და შემდეგ მოვიკვლიეთ ის სტუდენტები და არც ერთი არ დადასტურდა, რომელიც ესე წვავეთ იყო დასმული. ეს კიდევ ერთხელ იყო გარკვეული კამპანიის ნაწილი, რომელიც ვფიქრობთ, რომ ჩვენ განუმარტეთ ძალიან კარგად სტუდენტებს და მიხვდნენ, რაშიც იყო საქმე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა ჩავდოთ მეტი ფული სტუდენტებში. ეს ნამდვილად საჭირო. ეს არის სტუდენტი და მომავალი თაობა და განათლება არის სწორედ ის კომპონენტი, სადაც მეტი დაფინანსება არის საჭირო და მეტი რესურსის მიმართვა. ამიტომ შესაძლებლობის და არსებული რესურსების ფარგლებში ოპტიმალურად და გამომდინარე იქედან, რომ სოციალური ფონი საქართველოში ჯერჯერობით მაინც ასე თუ ისე მძიმეა, დაფინანსების შეცვლა ნამდვილად არის დაგეგმილი, უფრო რომ გახდეს სოციალურად ორიენტირებული. ასევე წელს უკვე ჩვენ გავაჩინეთ უნივერსიტეტებისთვისაც ფონდი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ შევძლებთ უნივერსიტეტები პროგრამული წესითაც დავაფინანსოთ და ის ძირითადი ინფრასტრუქტურული და დიდი ხარჯები გაისტუმროს სახელმწიფომ და არა უნივერსიტეტმა. შესაბამისად, მეტი შესაძლებლობა გაუჩნდება უნივერსიტეტსაც, რომ სტუდენტების დასაფინანსებლად თანხების შიდა რესურსებითაც გამოყოს. ასე რომ არის ნამდვილად რამდენიმე მიდგომა, რომელიც მუშაობს და რომელიც გვეხმარება გადასახადის დაწევა. გადასახადის დაწევას არ უნდა ველოდოთ. დღეისათვის ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტებში ისედაც გვაქვს გადასახადი, რომელიც დაფიქსირებულია, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა მიმართულებები სხვადასხვა ხარჯებთან არის დაკავშირებული. ეს ისე და ისევ კეთდება სტუდენტების და სწავლისათვის ხელმისაწვდომობის გაზრდით, ამიტომაც არის, რომ დამატებით ჩვენ უმაღლეს განათლებაში ვდებთ კიდევ რესურსებს იმისათვის, რომ დავიჭიროთ, ასე ვთქვათ, ეს გადასახადის ოდენობა, რომ არ იყოს მზარდი და რომ არ დააწვეს სტუდენტს. დანარჩენი ჩვენ ვიცით, რომ ახლა დავიწყეთ აგრარული მიმართულების განვითარება GPI-ში, ჩავდეთ ასევე სამედიცინო კლინიკაში, საუნივერსიტეტო კლინიკაში თანხები, უფასო მიმართულებებში თანხები, რამდენიმე მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი კიდევ მიმდინარეობს. მილენიუმის კომპაქტი იწყება 2015 წლიდან, ამერიკული პროგრამებიც გვექნება და ამერიკული დიპლომის გაცემასაც შევძლებთ საქართველოში. შესაბამისად, ეს რესურსები აკუმულირდება ისევ ინსტიტუტებში, ძლიერდება უნივერსიტეტები, ეწყობა ლაბორატორიები, კიდევ და კიდევ მილენიუმის კორპორაციის ის 30 მილიონი სწორედ ამას ხმარდება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს, GPI-ს, ასე ვთქვათ, ტექნიკურ უნივერსიტეტს და ჯავახიშვილის უნივერსიტეტს, სადაც ქიმიის და ფიზიკის ლაბორატორიები მოეწყობა და ეს ტექნიკური მიმართულებები განხორციელდება ძალიან ეფექტურად და მაღალ დონეზე. აქტიურად შევეხეთ საკითხს, რაც ახლა უნდა ვისაუბროთ. 21 ფაკულტეტი, უფასო ფაკულტეტი, მიმართულება, პროგრამა. აქ არის ჩამოთვლილი როგორც აგრონომია, ვეტერინარია, არქეოლოგია და ასე შემდეგ რამდენიმე ფაკულტეტი. ეს 21 ფაკულტეტი საიდან გამომდინარე მოხდა ეს? შევიმუშავეთ. ძირითადად ასე ვთქვათ, შიდა კვლევების და უნივერსიტეტებთან თანამშრომლობით. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ეს მიმართულებები და პრიორიტეტული მიმართულებები უნდა გვიკარნახო შრომის ბაზარმა და ბაზრის მოთხოვნებმა, რომლის კვლევაც საქართველოში არ ხორციელდებოდა და ევროკავშირის პროგრამის ფარგლებში მხოლოდ წელს
ვიწებთ ჯანდაცვის სამინისტრო იწებს რა თქმა უნდა ჩვენთან თანამშრომლობით სისტემატურ კვლევას შრომის ბაზრის, რომელიც ნამდვილად იქნება უკვე ვალიდური ინფორმაცია იმისათვის, რომ სწორედ განსაზღვროთ, რომელი არის პრიორიტეტი. ჩვენ ერთის ვიხემძღვანელით იმის, რომ ეს მიმართულებები იყო მილევად რეჟიმში, აქ არ იყო სტუდენტის დაინტერესება, გარკვეულწილად იყო მოთხოვნა, მაგრამ იმისათვის, რომ ეს მოთხოვნა დასაბუთდეს და ასევე პროგნოზის გაკეთებაც შეძლო, არა მხოლოდ დღეს რა სიტუაცია გაქვთ, არამედ ხვალერთ იხებოდა. ამისათვის, რა თქმა უნდა, საჭიროა შრომის ბაზრის კვლევა და ამისი, ასე ვთქვათ, სისტემაში მოქცევა, რაც საბედნიეროდ დაიწყო და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს შეგვიწყობს ხელს. აგარი ძირითადად მოდლა ესეთი ფაკულტეტები განსაკუთრებით აგრონომია და ვეტერინარია, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში არ ექცეოდა ყურადღება. ნამდვილად. იგივე აგრარული უნივერსიტეტის გაერთიანება. 9 მილიონი ლარი დაახლოებით ჩავდეთ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში იმისათვის, რომ ეს მიმართულებები ძალიან მაღალ დონეზე განვითარდეს. არის ცალკე ინფრასტრუქტურა, რომელიც ასევე ამ დაფინანსების ფარგლებში გადის რეაბილიტაციას. უკვე ჩამოვიდა შეკვეთილი ლაბორატორიები ძალიან მაღალი დონის. მათ ყავთ ასევე პარტნიორი აიოვას შტატის უნივერსიტეტი, რომელთან ერთადაც მათ დახვეწეს და განავითარეს კურიკულუმები. ძალიან დიდი მზაობა არის იმისთვის, რომ ეს ნაწილი ნამდვილად, ეს მიმართულება განვითარდეს. ასე რომ ყველაფერი წინ გვაქვს, იქ სადაც ჩასადები იყო, ასე ვთქვათ, ის მარცვალი ჩადებულია, დანარჩენი უკვე შედეგებია. ფიქრობთ რა რომ იქნება ამ ფაკულტეტებზე საკმაოდ დიდი მოთხოვნა? უკვე არის მოთხოვნა ჩვენ ამ უფასო მიმართულებებზე, რომელიც დავამატეთ, ეს აგრარული მიმართულებები შეივსო ბოლომდე. დაახლოებით 800 სტუდენტი ყავს უკვე ამ მიმართულებით. ეს ადამიანები, ეს სტუდენტები უკვე ახალ ინფრასტრუქტურაში დაახლოებით ივნისის დასაწყისში გადავლენ და შემდეგი ნაკადებით შემოემატება, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი მიდგომით ინტერესიც გაიღვიძებს და ბოლოს და ბოლოს ის მიკარგული და მილევად რეჟიმში წასული მიმართულებები ახსდგება. სხვა შემთხვევაში უბრალოდ მართლა თაობებს დაეკარგებოდა ეს ცოდნა. ხოლოდ ახლა ასევე შემიძლია დაგისვათქვა ტექნოლოგიური უნივერსიტეტთან დაკავშირებით. არარსებული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი. არარსებული, თუნდაც ასე ვთქვათ. თქვენი შეფასება როგორ იქნება? რაც შეხება იმ შენობას, რომელსაც რატომღაც ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ეძახდნენ, უნდა ვიცოდეთ, რომ ტექნოლოგიური უნივერსიტეტი უნივერსიტეტის სახით ალბათ დამერწმუნებით, იმიტომ რომ ძალიან მარტივი გადასამოწმებელია, არ არსებობდა არსად არც რეერში, არც ფურცელზე, არც ავტორიზაცია, აკრედიტაციის სტანდარტებში, არაფერში. უფრო მეტიც, ეს იყო ბიზნეს ცენტრის პროექტი, რომელიც დაიწყო და ჯერ გაიხსნა როგორც ბიზნეს ცენტრი, შემდეგ გაიხსნა როგორც უკვე უნივერსიტეტი, რომელიც აბსოლუტურად ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომელიც უნივერსიტეტს უნდა ქონდეთ. თქვენ უბრალოდ წარმოიდგინეთ, ახლა მე არა ვარ მშენებელი, მაგრამ მე რაც მნახე, რაც პროექტში ჩავიხედე, შენობის, ასე ვთქვათ, ცენტრში 4 ლიფტი და ლიფტსა და კედელს შორის მანძილი 4 მეტრი. თქვენ მითხარით, ახლა როგორ შეიძლება აქ საერთოდ რაიმე საუნივერსიტეტო სივრცის მოწყობა? როგორ წარმოგიდგენიათ ეს, რომ უნივერსიტეტი ყოფილიყო გახსნისთვის ითხოვებდნენ ერთ-ერთი ჩვენი უწყებიდან ლაბორატორიას და მერე ისევ უკან დააბრუნებდნენ? ითხოვებდნენ ავეჯს საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და უკან დააბრუნებდნენ? ამაშია საქმე, არავითარი სივრცე ლაბორატორიის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი თავიდან ბოლომდე ლაბორატორიულ მოწყობასთან არის დაკავშირებული. იქ უბრალოდ სამოძრაო სივრცეც არ იყო. მხოლოდ და მხოლოდ ასე ზემოთქმო თუ იმეძროები და იქ სტუდენტი, თორე სხვა ნამდვილად შანსი იქ არ იყო, რომ მოწყობილიყო რამენერეთ ესა უნივერსიტეტო გარემო. აქედან გამომდინარე, ვერანაირად და ვერაფრით ვერ იქნებოდა აქ უნივერსიტეტი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ტყუილი, როდესაც სამწუხაროდ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს დააბრალეს, რომ მათ ამაში ჩადეს ფული. ამაში ფული არც ერთი დონორი ორგანიზაციის და განსაკუთრებით მილენიუმის კორპორაციის და ამერიკის მთავრობის არ ჩადებულა, იმიტომ რომ 2011 წელს წერილობით აცნობეს მათ საქართველოს მთავრობას, ბატონ ნიკა გილაურს, მაშინდელ პრემიერ-მინისტრს, რომ ეს კონცეფცია საუნივერსიტეტო ჩვენთვის მისაღები არ არის და ჩვენ ამაში ფულს არ ჩავდებთ. ამ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ალტერნატივა არის მილენიუმის კორპორაციის უმაღლესი განათლების კომპონენტი, რომელიც ამ უნივერსიტეტში ხორციელდება. დავიწყეთ უკვე, ეს არის ტექნიკური უნივერსიტეტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი და ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომლებიც არიან ის დიდი უნივერსიტეტები, ვისაც ყავს ყველაზე მეტი ბენეფიციარი, სადაც ხელმისაწვდომი არის სწავლა და რომლებიც გაძლიერდება როგორც ლაბორატორიული მოწყობით, ისე პროგრამული მიმართულებით. აი აქ ნამდვილად ყავს საერთაშორისო პარტნიორი სან-დიეგოს უნივერსიტეტი, რომელიც
და ჩვენ 2015 წლის სექტემბრიდან უკვე მივიღებთ აქ სტუდენტებს. Hello, თან ჩვენი პირველი სრულდება, თუმცა ერთი კითხვა მინდა კიდევ დაგისვათ, მე ყველანაირად ვეცადე თქვენს პოლიტიკურ კითხვა არ დამისო ჩვენი გადაცემის. კარგია თუ შევინარჩუნებთ ამ ტენდენციას. მაგრამ ერთადერთი კითხვა, რომელიც აბსოლუტურად ყველა რესპუბლიკის უსვო, განსაკუთრებით ეს არის მინისტრთა კაბინეტიდან ან უმრავლესობიდან. ასევე მინდა ბოლო პერიოდში ხშირად არის ოპოზიციის ხედან ადეხილი საიუტაჟებსაც ყოფილი პრემიერება როგორც მსმენელს თქვენ შემთხვევაში თუ ყოფილი ასე მე ეს კითხვა ბატონ პატაზაკერისთვის დაუსუპირდა არც ერთი შემთხვევა არ მქონია ასეთი მე მყოს ხელმძღვანელი ეს არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონ ირაკლი ღარიბაშვილი ვისთანაც მუშაობ ძალიან ინტენსიურად და ასე ვფიქრობ რომ ასეც გაგრძელდება ნამდვილად არ მქონია ესეთი შემთხვევა რომ ვინმე სხვა გარეშე პირი ჩარეულობს ჩვენ საქმიანობაში ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ გადაცემას თურგისთვის წარმატებებს ჩვენი პირველი კემი დასრულებულია რამდენიმე თუჩი რეკლამის შემდეგ ისევ დავუბრუნდებით